მოგესალმებით მეგობრებო, დაგვიბრუნდით ისევ ღამის რიგით მესამე ეპიზოდით და ეს არის მეგობრებო მენაყინე ნაწილი მეორე. ვაიმე, სად ვარ? სად ვარ? ნუთუ ციხეში ვარ. ვაიმე, ეს რა არის? აქ რა სისხლებია? ვაიმე, არა! არა, ეს მენაყინე იქა იარა. ნუთუ მოკლავ, მალე მოგიწერს, თოვლში გაიყინე შედი. შეხვეწები არ აქვთ ხო რა? ვაიმე! ვაიმე, მცივა ვიყინები. ვის კლავენ? უნდა მოკვდე. ოღონდ ნელ-ნელა მოკვდები. აქ რა ხდება? რატო ჩამქეტეთ? რატო ჩამქეტე? დამეხმარეთ. კი. შენ როგორ დაგიჭირეს? არა. ნაყინს ყიდულობდი და გამყინა. ცუდად გავხდი. ვაიმე! აქ შემოვიდა. განადგურდები შენც, ოღონდ ჯერ შენი რიგი არა. რატო დამიჭირეთ? რა გინდათ? რატო დამიჭირეთ? ჩემგან რა გინდათ? დამიჭირე და ხალხს ვკლავ მე, მკვლელი ვარ და კარგია ეგ მომწონს. ღმერთო, აქ სიკვდილი არ მინდა. ერთ დღეს მაინც აგებ ამ ყველაფრისთვის პასუხს. მოყვა ის დრო. <laughs> ეგრე იძახდნენ, ვინც მოკალი ისინიც. <laughs> აუ არა. რა გავაკეთო, წყალი მაინც მომიტანე. მეგობარო, რა ქვია? მე მოვკვდები მალე. მე მოვკვდები, ვიყინები, მალე მოვკვდები. მეგობარო, რა ქვია ეს სახელი რომ ვიცოდე? ვიყინები. ოი მე არა, მალე გავიყინები, ყინულში ვარ. ოი მე არა, ვიყინები, არა. რა ხდება? ვაიმე ადამიანი მოკვდა ამ წუთში. ვაიმე, ეს დაუჯერებელია. თავის სიზმარში მგონია. ძმაო, როგორმე აქედან უნდა გავიქცეთ. როგორ? ვერ ხედავ, არ ვიცი ვინ ხარ, როგორ გამევყრებ, არც კი ვიცი. არ ვიცი, მაგრამ იქნებ გაქცევა შევძლოთ, იქნებ გამონაკლისი დაუშვათ ჩვენ და შევძლოთ გაქცევა. შენ მალე მოკვდები, ვერაფერს ვერ შეეცდები. ოღონდ მერე ისიც მოკვდება. როგორ გავიქცე? ძამო, ხო დაგათვალიერებინე, შემოდი ეხლა. რა ხდება? ეხლა უკვე მართლა მოკვდები, ეხლა კიდე აღარ მოჰკალი, აღარ მინდა მოკვდარიყო, ეხლა მოკვდები. როგორ მოგეწონა აბა ჩემი შენობა? კარგია, კარგი შენობაა, მაგრამ მე მოვკვდები მალე. რა ხდება? შენ გამოგიყვანეს? ცოტა ხანი ხო დამათვალიერებინა შენობა, ეხლა შენი ჯერია მე მგონი. არა. შენც გნახე უკვე რანაირი ხარ, წეხან, შენ გეძინა მაგ მომენტში. მოშორდეს. ჩემი დათქვა არის ჯერ, არ ხო, მიდი თქვი. ხო შენ გეძინა და შენი ოთახის დამათვალიერებინა, შენ სადაც იყავი და უკვე დაგინახე, უკვე გნახე რანაირიც ხარ და რა ვიცი ეხლა შენი დათვალიერების დრო მოვიდა. მე სიკვდილით ვარ, მე უკვე სიკვდილი მაქვს მოსჯილი. ჩადი თოვლში. ეხ სიკვდილი მაქვს მოსჯილი უკვე მე. მოვკვდები. ვაიმე, სად წავიდე? რა გინდათ ჩვენგან, რა გინდათ მითხრა, რა გინდათ? <laughs> მე ვიცი რაც მინდა, ეგ მე ვიცი. ვაიმე, აქ რა ხდება? რა ხდება, რა არ მოგეწონა მაინტერესებს. აი მაინტერესებს რა არ მოგეწონა. აქ რა სიგიჟე ხდება? ღმერთო, დედაჩემი მენატრება. მიდი, მიდი, დაათვალიერე, მიდი, სანამ დრო გაქვს, მიდი. ვაიმე. რა გავაკეთო? ვაიმე, უნდა გავიქცე. ღმერთო, რატო ვერ დარბივარ? ღმერთო. ვაიმე. არა, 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 უნდა გავიქცე, უნდა გავიქცე, უნდა გავიქცე, სადა ვარ? ვაიმე. არა ვიყინები. ღმერთო. ღმერთო, ღმერთო, აქ რა ხდება? თავი ღმერთო, სად ვარ? ვაიმე, ვაიმე. უნდა გავიქცე, მოსა მოვატყუე. ის ბიჭი რა შვება?. სადაა ის ბიჭი? გამოდი! დროზე! აუ დაგვიჭირეს. უი, მე ვაპირებდი რომ ცოტა ხანი მეთქი ზუკა, ცოტა ხანი მეთქი არ მოკლავ მეთქი რა, მაგრამ ახლა უკვე ორივე ერთად მოხვდები. აუ, დროულად ვერ მოვასწარი. ისა ჯობია თოვლში მაინც მოკვდეთ ნელა, თორე ხვლით მოგვკლავს უკვე ჯობია თოვლში შეხვიდეთ. ვაიმე ვილიჯერი გაყინულია. უი ხო ისა. შეხედე. აი ცოცხალია, პროსტა ყინულში ყავს გამოკეტილი და იმაზე მითხრა რომ ის ხერხზე უნდა გადაჭრას ეს კაცი. ეგრე მოუწევს, ეგრე მითხრა. აა. ვაიმე. გააღე თუ მაგარი ხარ. ვაიმე ძალიან ცივა ვიყინები. ვიყინები. აუ აზრი არა აქვს. შენ შედი თოვლში, შენ შედი. შევედი. იყავი მას. აუ რა კაია. აუ კვდები სიცილით. აუ. ვაიმე სადაცაა მოვკვდები. იყინე, მაგრამ რა შეიძლება რომ ისე დავდგე? როცა ის მოვა მაგ დროს შევიდეთ ყინულში. უი, ჩემ მოვიდა. ხო, მართალია. მოვიდა. აა რა შვებით თქვენ, აა? აა, მე მგონი თქვენ რაღაცა ყინულში არ შედიხართ და პროცესი უნდა დავაჩქარო. დროზე, დროზე. დროზე. წავედით. ვაიმე, შენ ძალიან შემნელდი. მე შეგვიძლია გაქცევა, შეგვიძლია. შეგვიძლია ვაიმე. რას აქედან არ წახვიდეთ, არ გაგიშვებთ აქედან. გაიქეცი. აქედან არ გაგიშვებთ. გაიქეცი. მოდით აქ, სად გამექცევი, ძალიან დიდი შენობაა. ვაიმე, ხო არ გამოგიჭირეთ შემთხვევით? ვაიმე. მოდით აქ. აქ გასვლა შეგვიძლია, ხო, შეგვიძლია. მოდი, აქ სადაა გასასვლელი? ვაიმე. აქეთ, აქეთ ბიჭო, აქეთ წამოდი. ვაიმე. არ გაგიშვებ, მოდი აქ, არ გაგიშვებ. ხმალი არ უნდა დავარტყო და მოვტყუვდი, მოკვდებით თქვენ, მაინც მოკვდებით. ვერ გარბივარ. აქედან ვერ გაიქცევი. ვაიმე. სად წავიდეთ? არ ვიცი. მოდით აქ. აუ, გავასწროთ აქედან, გავასწროთ. ვაიმე, ცუდად ვარ. წამოდი ძმაო, შენ ამას შეძლებ. სად წავიდა? წამოდი აქეთ. არა. დაკარგა? აუ, არა, მაინც და მაინც ეს მოვიდა. მოდი აქ. აი, მე არა, აქედან გავიქცეთ ძმაო. სად ხარ? ვაიმე. აგერა ვარ. ვაიმე. ვაიმე. რა ვქნათ ბიჭო, რა უნდა გავაკეთოთ, როგორ უნდა მოვიქცეთ? არ ვიცი. მოდი აქ. არ ვიცი. მოკლავთ. ვაიმე. რა გავაკეთოთ? არ ვიცი, როგორ უნდა გავიქცეთ. ეს თანც სკელი ფანჯარა ხელით ხო ვერ ჩავა. ვაიმე, არა ის მოვიდა. ხმალი მოვიტანე, ეს ჭირდებოდა. ეხლა უკვე რა აი გამიზალიანდით, დათვებს შევაჭმევინებ თქვენ თავებს მაგის გამო. წამომყევი დროზე, თორე მოკლავთ უკვე. აა, კარგი, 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 ბოდიშს გიხდით. რო გაგიძალიანდით. აუ, აზრი არა. ვაიმე არა დამეხმარე, დათვი მჭამს, დათვი მჭამს, არა, არა, დათვი მჭამს, არა. აუ, ვიღაცა დათვი შეაჭმევინა? ანუ დათვი შეაჭმევინა ვიღაცა. აი, მოყვებით, მოყვებით. ამოდი, ამოდი აქ, შენც ამოდი. ბიჭო, ხო გითხარი, სად გამექცევით მეთქი, აი რატო ირბინეთ ტკბილად, მაინტერესებს, აი რატო ირბინეთ ტკბილად? აუ, აზრი არა აქვს.